გამარჯობა, დაგიბრუნდით გალთენთაგარტის YouTube-ის სახლზე, ბირჟების ყოველკვირეული მიმოხილვით. მიმდინარე კვირაში საკმაოდ საინტერესო ახალ ამბებს განვიხილავთ. ვისაუბრებ Amazon-ზე და რატომ უჩივის ამერიკის ფედერალური ვაჭრობის კომისია. ასევე განვიხილავთ BlackRock-ის განცხადებას, რომ ის აპირებს Bitcoin-ის ახალი ETF-ის გამოშვებას და ბოლოს ვისაუბრებ Rivian-ის და Tesla-ს ახალ შეთანხმებაზე. Პირველი საინტერესო ახალი ამბავი შეეხება კომპანია Amazon-ს. წინაკვირის განმავლობაში გავრცელდა ინფორმაცია იმ შესახებ, რომ FTC, Federal Trade Commission, ანუ ფედერალური სავაჭრო კომისია Amazon-ს უჩივის იმასთან დაკავშირებით, რომ Amazon-ზე არეგისტრირება და Prime Service-ის გამოწერა მომხმარებლებისთვის საკმაოდ მარტივი არის და მხოლოდ ერთი კლიკით ხდება, თუმცა ფედერალური ვაჭრობის კომისია ამბობს, რომ Amazon-ის ამ Prime Service-ის გაუქმება საკმაოდ რთული არის და Amazon-ის სპეციალურად მომხმარებლებს აბნევს და რამდენიმე სხვადასხვა ეტაპის გავლენას ავალდებულობს, რომ გაუქმონ ეს გამოწერა. შეგახსენებთ, რომ პრაიმის გამოწერა წელიწადში დაახლოებით $140 ღირს, შესაბამისად FTC ამბობს, რომ ეს ადამიანებისთვის ძალიან დიდ დანახარჯებთან არის დაკავშირებული. Amazon-ის მხრიდანაც გაკეთდა განცხადება და ისინი უარყოფენ ამ ყველაფერს და ამობენ, რომ მათი სერვისების როგორც გამოწერა, ასევე გაუქმება საკმაოდ მარტივი არის. საინტერესო არის ისიც, რომ FTC ამჟამად განიხილავს Amazon-ის მიერ ერთ-ერთი საინტერესო აირობოტ კომპანიის შეძენას და შეიძლება ეს შეძენა საერთოდ დაბლოკონ კიდევაც. ხლიანობაში Amazon-ის აქციების ფაზზე ეს ახალი ამბავი არც თუ ისე ცუდა დასახულა. კვირის განმავლობაში Amazon-ის აქციების ფასი დაახლოებით 1.25%-ით გაიზარდა, მაშინ როდესაც ხლიანად ბირჟები შემცირებული იყო, რაც საკმაოდ კარგი მაჩვენებელია. წლის დასაწყისიდან დღემდე კი Amazon-ის აქციები დაახლოებით 50%-ით არის გასრტილი. მეორე საინტერესო ახალი ამბავი შეეხება ამერიკული ფინანსური ინსტიტუტების უფრო მეტად ჩართვას კრიპტოვალუტების ინდუსტრიაში. წინაკვირის განმავლობაში BlackRock-მა, რომელიც აქტივების ერთ-ერთი ყველაზე დიდი მართველი კომპანიაა ამერიკაში, გამოაცხადა, რომ ისინი აპირებენ პოდ ბიტკოინის ETF-ის გამოშვებას. ETF-ი არის ფონდი, რომელიც ჩვეულებრივად ბირჟაზე ივაჭრება როგორც აქცია. ეს კონკრეტული ETF-ი პირდაპირ მიბმული იქნება ბიტკოინის ფასზე და კომპანია ამბობს, რომ ისინი პირდაპირ ამ კრიპტოვალუტას შეიძენენ. ასევე საინტერესო იყო ისიც, რომ წინაკვირის განმავლობაში IDX Market-მა, რომელიც არის კრიპტობირჟა, რომელსაც ხარს უჭერენ ისეთი ფინანსური დაწესებულებები, როგორც არის მაგალითად Charles Schwab-ი, ასევე ფიდელიტი და ციტადელი, გამოაცხადეს, რომ ისინი კრიპტოვალუტებით ვაჭრობის ფუნქციას გააქტიურებენ. ეს ყველაფერი კრიპტოვალუტებზე და კონკრეტულად კი ბიტკოინზე საკმაოდ კარგად აისახა და ბიტკოინის ფასი წინაკვირის განმავლობაში, ბოლო ერთი წლის განმავლობაში ყველაზე მაღალ ნიშნულზე ავიდა. საინტერესო არის ეს ფაქტი, რადგანაც თუ BlackRock-ი და მსგავსი ფინანსური ინსტიტუტები უფრო მეტად ჩაერთვებიან კრიპტოვალუტების ინდუსტრიაში, ამან შეიძლება საკმაოდ დიდი თანხები მოიზიდოს თვითონ ამ ინდუსტრიაში, რაც საკმაოდ კარგად უნდა აისახოს წესით არიგით ბიტკოინის და სხვა კრიპტოვალუტების ფასზე. ისიც უნდა ვახსენოთ, რომ უკვე არსებობს გარკვეული ETF-ები, მაგალითად BITO, რომელიც მიბმული არის ასე თუ ისე კრიპტოვალუტების ფასზე, ბიტკოინის ფასზე, თუმცა BlackRock-ი ბევრად უფრო დიდი მოთამაშე არის ამ სფეროში და შესაბამისად სწორედ ამიტომ გაიზარდა კრიპტოვალუტების, კონკრეტულად კი ბიტკოინის ფასი წინაკვირის განმავლობაში. შემდეგ საინტერესო ახალ ამბავში კვლავ უნდა ვისაუბროთ Tesla-ზე და Tesla-ს ელექტრომანქანების დამტენ სადგურებზე. წინაკვირის განმავლობაში კიდევ ერთმა ავტომანქანების წარმოებელმა კომპანია Rivian-მა გამოაცხადა, რომ ისინიც დაიწყებენ Tesla-ს ელექტრომანქანების დამტენი სადგურების გამოყენებას. Tesla-ს უკვე მსგავსი შეთანხმებები საკმაოდ ბევრ კომპანიასთან აქვს, მათ შორის წინა რამდენიმე კვირის განმავლობაში Tesla-მ მსგავსი შეთანხმება დაიდო Ford-თანაც, მსგავსი შეთანხმება დაიდო General Motors-თანაც და ბევრი ანალიტიკოსი ამბობს, რომ Tesla-ს დამტენი სადგურები შეიძლება გარკვეულწილად სტანდარტადაც კი იქცეს ყველა ელექტრომანქანების წარმოებლისთვის. Tesla შემოსავლებში ელექტრომანქანების დამტენი სადგურების წილი დაახლოებით 10% არის ამჟამად, თუმცა საკმაოდ შეიძლება გაიზარდოს ეს შემოსავლები, თუ მსგავსი შეთანხმებების დადება გაგრძელდება. თვითონ Rivian-ის აქციების ფაზზე ეს ინფორმაცია კარგად არასწორია. Rivian-ი ჯერ ისევ არ არის მომგებიანი კომპანია და წელს არც თუ ისე კარგი შედეგები დაუფიქსირებია. თუ შევხედოთ ჩარტს, დავინახოთ, რომ Rivian-ის აქციების ფასი დაახლოებით 22% არის შემცირებული, თუმცა ამავდროულად Tesla-სთვის შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად ძალიან კარგი წელი არის. წინაკვირის განმავლობაში მთლიანად ბირჟების ვარდნის გამო Tesla-ს აქციების ფასი დაახლოებით 1% შემცირდა, თუმცა თუ შევხედოთ წლის დასაწყისიდან დღემდე, Tesla დაახლოებით 140% არის გასრტილი.
მოდით უკვე გადავიდეთ კვირის ETF-ის განხილვაზე. ამკვირაში თემატური ETF-ზე ვისაუბრებთ. უკვე ვახსენეთ, რომ BlackRock-ი აპირებს საკუთარი Bitcoin-ის ETF-ის გამოშვებას, თუმცა ეს ETF-ი ჯერჯერობით ბირჟებზე არ ივაჭრება და შეიძლება გარკვეული დრო იყოს საჭირო, რომ ეს ETF-ი ბირჟებზე დაილისტოს. მანამდე კი უკვე ვახსენეთ, რომ არსებობს გარკვეული ETF-ები, რომლებიც არის მიბმული Bitcoin-ის ფაზე. ერთ-ერთი ასეთი ცნობილი ETF-ი, რომელიც ამერიკულ ბირჟებზე ივაჭრება, არის Rogers Bitcoin Strategy ETF-ი, რომლის შემოკლებული ტიკერიც არის BITO, ანუ BITO. საინტერესო არის, რომ ამ ETF-ის უკან, ასე ვთქვათ, მენეჯმენტი პირდაპირ Bitcoin-ს კი არ ყიდულობს. ისინი ვაჭრობენ Bitcoin-ის ფიუჩერსებით, რომლებიც ფიუჩერსების ბირჟებზე ივაჭრება. შესაბამისად, საკმაოდ დიდ კორელაციაში არის Bitcoin-ის ფასთან. Bitcoin-ის ფასი როცა იზრდება, ეს ETF-იც იზრდება, Bitcoin-ი როცა მცირდება, ETF-იც მცირდება. თუ შევხედავთ, ბოლო 5 წლის განმავლობაში BITO არის დაახლოებით 22%-ით გაზრდილი, თუმცა აქ უნდა აღვნიშნო, რომ რადგანაც BITO-ს ფასი მიმული არის ბიტკოინის ფიუჩერსებზე, შეიძლება 100%-იანი კორელაცია ბიტკოინთან არ ქონდეს და გარკვეულ მომენტებში ბიტკოინზე ცოტა უფრო მეტად ან ნაკლებად გაიზარდოს ან შემცირდეს, რადგანაც არ არის პირდაპირ ბიტკოინის ყიდვა გათვალისწინებული ამ ETF-ში. მოდით გადავიდეთ უკვე თქვენი კითხვების განხილვაზე. წინაკვირის განმავლობაში ესეთი კომენტარი დაიწერა ლასროსგან: ხშირად დღის განმავლობაში მინდა აქციის ყიდვა, მაგრამ საღამომდე არ მიდასტურდება, რატომ? ეს კონკრეტული კითხვა დაკავშირებულია არის ბირჟის სამუშაო საათებთან. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ბანკის მობილ ბანკის ინვესტიციებშიც და ტრეიდერის პლატფორმაზე წტომა გეძლევათ ამერიკულ ბირჟებზე. ამერიკული ბირჟები მხოლოდ კონკრეტული საათების განმავლობაში მუშაობს. ეს არის ორშაბათიდან პარასკევამდე. ჯერჯერობით საფხულის განმავლობაში სამუშაო საათები თბილისის დროით გამოდის 6-ის ნახევრიდან ღამის 12 საათამდე. ანუ ბირჟა გაიხსნება საღამოს 6-ის ნახევრამდე და დაიხურება ღამის 12 საათზე. შემდეგ უკვე როდესაც daylight saving იგი დაიწყება დასავლეთის ქვეყნებში, ანუ საათს 1 საათით გადაწევენ, ეს დრო იქნება 7-ის ნახევრიდან ღამის 1 საათამდე. ანუ ყოველთვის ორშაბათიდან პარასკევამდე ამ დროში ნებისმიერ მომენტში, როცა არ უნდა დადოთ ან ყიდვის ან გაყიდვის დავალება, ავტომატურად ძალიან მალე შეგისრულდება ეს დავალება. თუ არა ამ საათების განმავლობაში გაიტანთ აქციების ყიდვის ან გაყიდვის დავალებას, უკვე დავალება შეგისრულდებათ მაშინ, როდესაც ბირჟა გაიხსნება. სულ ეს იყო მადლობა ყურადღებისთვის. როგორც ყოველთვის შეგახსენეთ, რომ აუცილებლად გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ის არხი, რომ არ გამოგჩოთ საინტერესო ახალი ამბები შემდეგ კვირაშიც და თუ გაქვთ რამე შეკითხვები, აუცილებლად დაგვიკომენტარეთ და უეცდებით, რომ შემდეგ კვირაში თქვენ კითხვებზე პასუხი გაგცეთ.